ჩვენი დიდი ამბიციაა რომ საქართველოში გავხსნათ ფილიალი რომელიმე წამყვანი ამერიკული უნივერსიტეტის ტექნოლოგიური ქართული ახალი უნივერსიტეტი რომლის შტაბინა იქნება ბათუმის სხვა შორის მე ჩვენ რა თქმა უნდა არ ველოდებით ამერიკელებს ხო დავიწყეთ ჩვენ თვითონ შენებლობა და არ მხოლოდ დავიწყეთ არამედ დავამთავრებთ სწორედ ახლა ვაჩვენებდი ამ კორპორაციის დირექტორს ახალი უნივერსიტეტის პროექტი მინდა თქვა მაგრამ უკვე ნახევარი თითქმის ამ მალე ამოყვანილი იქნება და სექტემბერში საერთოდ გაიხსნება ეს ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი შენობა საქართველოში რომელიც ასევე იქნება სიმბოლო ჩვენი განათლების სისტემაში გარღვევის და გაუმჯობესების, მაგრამ ამის პარალელურად ვუშაობთ იმაზე, რომ საქართველოს ყველგან იყოს ისეთი მაგარი სკოლები, როგორიც რამდენიმე ათეული გავხსენით, მაგრამ ასეთ უნდა იყოს რამდენიმე ასეული და ამაში ამერიკელები დაგოხმარებიან. მე ესე ვარაუდებ, რომ როგორც წელს ყველ გავხსენით სავანტყოფოებს და ყველა თელ მსოფლიოსთვის, ყოველ შემთხვევაში ჩვენი რეგიონისთვის მისაბაძია, რომ საქართველო მართლა შექმნა ყოველთვის მინიმუმ შენობები მაინც თავის მოწყობილობებით მსოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესო დონის, მომავალ წელს უკვე და მომავალ წელს ძირითადად მასობრივად გაიხსნება ასეთ სკოლები. იმიტომ რომ როგორც მე ვთქვი რამდენიმე წლის წინ ჩვენი მოდელიზაციის გეგმით, არა 2005 წლის, არამედ უკვე ადრე ვიძახოთ ასევე ამ საპრეზიდენტო ვადის დამთავრებამდე, ჩემი ამბიცია რომ საქართველოში ამ დონეზე იყოს მსოფლიო კლასის მოწყობილი კლინიკები და მსოფლიო კლასის მოწყობილი სკოლები. Და კიდევ ერთხელ დადასტურდა რომ ახლა ამაში უკვე ამერიკელები შემოგვიერთებენ და დაგვეხმარებიან. ასევე მიხარია რომ აი ხარ მანახე საკეთერგა ძერა წერია რომ ოფიციალურად არ შეიძლება ამის გამოქვეყნება, შემიძლია გაჩვენოთ ზეგამდე, ეს არის საქართველოს როგორც მაგალითი კორუფციას და ბრძოლის მსოფლიო მასშტაბით გაკეთებული მსოფლიო ბანკის მიერ. ეს წიგნი, რომელსაც დიდი ზარზმით ალბათ წარადგენს ზეგ ვაშინგტონში და შემდეგ მიდის ამის პოპულარიზაცია და უკვე მოითხოვეს ამაზე ანგარიშის მოსმენა, არამხოლოდ თქვათ ჩვენი რეგიონის და ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკების ან აფრიკის ან აზიის ქვეყნების მთავრობებმა, არამედ რამდენიმე დასავლეთ ევროპული ქვეყნის მთავრობებმაც. მათაც ძალიან აინტერესებთ ამ გამოცდების გაზიარება. Და ესეც საინტერესოა საქართველო გახდა მართლა მსოფლიო ბრენდი ამ მიმართულებით. What we talked about with the president this evening is primarily we talked about the progress of where we are with second compact. You know, as you all know that the second compact primarily puts a lot of emphasis on higher education. And we talked about the progress that has been made and what needs to be accomplished in the next couple of months. So we had a good meeting.